ნორვეგიაში მსოფლიოსა და ევროპული ჭადრაკის ფედერაციების ხელმძღვანელებს ირჩევენ. ამ წუთებში ფიდე-ს პრეზიდენტობისთვის კირსან ილუმჟინოვი და გარი კასპაროვი იბრძვიან. მოგვიანებით კი ევროპული ჭადრაკის ახალ მმართველსაც აირჩევენ. პრეზიდენტობის ერთერთი კანდიდატი, საერთაშორისო დიდოსტატი ზურაბ აზმაიფარაშვილია. მისი კონკურენტი კი ბულგარელი პეტარ დანაილოვი იქნება. ზუსტად ორ დღეში კი 2018 წლის საჭადრაკო ოლიმპიადის მასპინძელი ქალაქი უნდა გაირგვას. ერთ-ერთ რეალურ კანდიდატად კი ბათუმი სახელდება. ტრომსოში ამ მოვლენის აღსანიშნავად ქართული სახლი გაიხსნა, სადაც ნებისმიერ სტუმარს საქართველოს და კონკრეტულად ბათუმზე სრულყოფილი ინფორმაციის მიღება შეუძლია. გასწინია საქართველოს სახლი, ბევრი სტუმარი, ბევრი სხვადასხვა ქვეყნის ფედერაციის პრეზიდენტი სტუმრობდა ამ სახლს. ვიმედოვნებთ, რომ დღეს დადებითად დაგვირგვინდება ჩვენი, ასე ვთქვათ, წადილი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაუდგით იმ მიმართულებით, რომ საქართველო იყოს წარმოდგენილი საერთაშორისო უმაღლეს სპორტულ ორგანიზაციებში და ბატონო ზურას დასახელება მართლაც გარღვევა იქნება ამ მიმართულებით.